გაიღობა პოლიციელი ბექა მარგიშვილი, მეორე გრძელიშვილი დაჭრილია. ალბათ მოსაკლავი იყო. ეს დანაშაული ბორჯომში მომხდა პოლიციელის მკვლელობას ხელწერი წაგავს. ალბათ მოსაკლავი იყო. ამ მკვლელობაში ეჭმიტანილი ჯერჯერობით დაკავებული არ არის. პროკურატურამ განცხადება გაავრცელა რამდენიმე წუთის წინ და ადასტურებს პროკურატურის ეს განცხადება იმას, რომ ამ მკვლელობაში ეჭმიტანილი არის სწორედ შალვა აბულაძე, რომელიც ასევე ბრალდებულია 2015 წლის იანვარში ბორჯომში ჩადენილ მკვლელობასთან დაკავშირებით. ეჭმიტანილი სპეცოპერაცია და პატიოსთან ბიჭს თავი გაანებონ. დიტო ჩუბინიძის ეს პირდაპირი ჩართვა მედიაკავშირ ობიექტივის პირდაპირ ეთერში 2015 წლის 23 იანვარს გავიდა. ასავალ დასავალის ჟურნალისტი საზოგადოებას რეაგირებას თხოვდა და აცხადებდა, რომ პოლიცია უდანაშაულო შალვა აბულაძის ლიკვიდაციას გეგმავდა. წინააღმდეგობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პოლიციელებს აქვთ სრული უფლება, რომ მოახდინონ ამ ადამიანს ლიკვიდაცია. მე ჯერ პოლიციელი მოკლული არ მინახავდა. ალბათ მოსაკლავი იყო. იმიტომ რომ ის რამდენი ეყოლებოდა მაგას გამწარებული. არ ყოფილა ეგეთი რაღაც. უკაცრავად, უკაც არის მის ისე მიკროფონის გარეშე თქვენი ხმა გისმენ? არის მის უ მიკროფონოთ, აიღეთ მიკროფონი. ალბათანო იგა რა თუ შეიძლება. ვინ მოკლა ისე ვიმათ ისე თქვენიანებმა მოკლეს ის? ისე თქვენიანებმა მოკლეს. კარგი, ბორჯომში თქვენიანებმა მოკლეს. კარგი, თქვენი ხმა არის მის თუ მიკროფონს არ აიღებთ? აი პოლიცია. გადაასწოდეთ, თუ არ ლაპარაკობთ თქვენ რაღაცა. მე დავთხოთ ჩვენ ერთმანეთს. Da, gata, va pravot, mere. Kargi, kargi. Ორი წუთის წინ თქვა, იმ ორ პოლიციელზე და ბიჭებზე, რომლებიც მოკლეს კრიმინალებმა, თქვენს მიერ შეწყალებულმა კრიმინალებმა. თუ შეიძლება მაგროვოთ რა, მე თქვენ ყურადღებით გისმენთ რამდენი ხარია. თქვა, რომ ალბათ მოსაკლავები იყვნენ და იმიტომ გამწარებული ეყოლებოდა. თქვენ იცოდეთ, მომისმინეთ ერთ წუთი მომისმინეთ რა. თქვენ იცოდეთ, რომ ამას უსმენენ იმ ბიჭების ოჯახის წევრები. ამას უსმენენ იმ ბიჭების მეგობრები, თანამშრომლები, პოლიციელები. მეც ჩამცხრია. არა, არ შეიძლება მართლა. უბრალოდ თქვენი ეგ წინა, თქვენ ხართ ეხა ქართული ოცნების რეალური სახე.